ძვირფასო მეგობრებო, 21 ივნისი. მზის დღე არის დღეს, ჩემო კარგებო, და რა გააკეთეთ? თუ გინდა ფურცელზე დაწერეთ თქვენი სურვილი და აუცილებლად გარეთ გადით, რომ უთხრათ ეს სიტყვები. მე მაგალითად ფურცელზე დაწერას ვირჩივნე ფინანსების წინსვლა რომ მქონდეს. მაგალითად ავიღე ყვითელი მონეტები. რას ვაკეთებ ამ ყვითელ მონეტას? დავანახებ მზის შუქს და ვეუბნები ამ სიტყვებს სამჯერ. მზის ძალას ვიღებ, მზის ძალას პატივს ვცემ. ჩემი სურვილები ამისრულე და შენი შუქით ჩემი ოჯახიც გაავსე. ასეც იყოს. გაიმეორე სამჯერ. და ნახეთ, ძვირფასო მეგობრებო, თქვენი სურვილები როგორ ასრულდება. ზოგს ფინანსების სურვილები აქვს, ზოგს სიყვარულის. გააჩნია, თქვენ რაც გინდათ, ის დაწერეთ ფურცელზე. ახლა ვიდეოს მოწონება არ დაგავიწყდეთ. თუ რამე გჭირდებათ, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ 557 64 38 81. ნახვამდის.